დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვისთვის დაკავებული დემონსტრანტი რუსეთის მოქალაქე ანტონ ჩეჩინის საქმის არსებითი განხილვა გრძელდება. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმეები დაიკითხებიან. ბრალდებული წარდგენილ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არ ცნობს. ადვოკატ გიორგი ჩხეიძის განცხადებით ამ დრომდე დაკითხული პირები დაკავებული რუსეთის მოქალაქის მიმართ საქმისთვის არსებით ინფორმაციას არ აწვდიან. შეგახსენებთ 3 დეკემბერს ანტონ ჩეჩინი დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვის ბრალით დააკავეს. საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე ვართ, კითხებიან მოწმეები, სავარაუდოდ პირველ შეკავში მონაწილე პირები. თუმცა რა იქნება ვნახოთ დამატებით ინფორმაცია შემდგომ მოგახსენებ დეტალურად. ანტონ ჩეჩინი აქტიურად იღებდა მონაწილეობას საპროტესტო აქციებში და ამას უკავშირებს განვითარებულ მოვლენებს. აცხადებს, რომ ნარკოტიკული ნივთიერები ხელოვნურად მოათავსეს მის ჯიბეში და ასევე ხელოვნურად მოათავსეს ისინი წყვის ნიმუში, რომელიც შემდგომ უკვე ბიოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით აღმოჩნდა, რომ თურმე შეხება ქონია. აღნიშნული რეალობას არ შეესაბამება.